BMG ეთერების დახმარებით არაერთი დამწყები ბიზნესი გაგიცნიათ, არც დღევანდელი ეთერი იქნება გამონაკლისი და დღესაც გაიცნობთ სტარტაპერებს, რომლებიც ცდილობენ თავიანთი პროდუქცია მომხმარებლამდე მიიტანონ, თუმცა ამ პროცესში ისინი სხვადასხვა გამოწვევებს აწყდებიან. როგორც სტარტაპერები ამბობენ, საქართველოში მსხვილ სავაჭრო ქსელებში პროდუქციის განთავსება დამწყები მეწარმეებისათვის მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. BMG ეთერების საშუალებით ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და არაერთ მეწარმეს გაუკეთებია განაცხადი. საუბრობენ მსხვილ სავაჭრო ქსელებში არსებულ იმ კაბალურ პირობებზე, რაც მათ პროდუქციის რეალიზაციაში ხელს უშლის. მეწარმეებთან ერთად ამ პრობლემაზე საქართველოს მეწარმეთა კავშირის წარმომადგენლებმაც არაერთხელ ისაუბრეს, რომლებმაც ამ პრობლემის მოგვარების მიზნით მსხვილ სავაჭრო ქსელებთან სამუშაო შეხვედრაც არაერთხელ გამართეს. რაში ხედავენ გამოსავალს მეწარმეები და როგორი არის სავაჭრო ქსელების პოზიცია, უფრო მეც ანუ გაჯოხაძე და მისი სტუმრები მოგვაწვდიან, ანუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა. საქართველოს მეწარმეთა კავშირის განცხადებით, რომელიც ამ ეტაპზე 350-მდე მცირე მეწარმეს აერთიანებს, დღეს არსებული მცირე მეწარმეების 80%-ს მსხვილ სავაჭრო ქსელებში პროდუქციის განთავსება უჭირს. როგორც ისინი BMG-სთან აცხადებენ, ნაწარმის დახლზე განთავსება საკმაოდ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, ხოლო მცირე მეწარმეებს უჭირთ ამ თანხების გადახდა, რის გამოც პროდუქციას არეალიზაციოდ მსხვილ სუპერმარკეტებში იშვიათად გააქვთ. თემას სტუმრებთან ერთად საქართველოს მეწარმეთა კავშირის დამფუძნებელთან გოგო ციცქიშვილთან და ქართულ მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარესთან ლუკა ჭელიძესთან ერთად გავშლით, რომლებიც დღეს საქმიანი სტუმრები არიან. პირველ რიგში დილამშვიდობისა. მადლობას გიხდით. ამ თემაზე ჩვენთან სასაუბროთ მოსვლისთვის და მინდა არაერთხელ გვისაუბრია გოგა, მე და შენ ამ თემაზე BMG ეთერების საშუალებით. მინდა ზოგადი, ასე ვთქვათ, მიმოხილვა გავაკეთებ და მაყურებელს უფრო კარგად დავანახოთ ის მდგომარეობა, რაც დღეს არის ქართულ ბაზარზე და ძირითადად რა პრობლემებს აწყდებიან მეწარმეები, კონკრეტულად თუ შეგვიძლია დავასახელოთ თვითონ რა ხდება უშუალოდ, როდესაც იწყება ურთიერთობა მსხვილ სავაჭრო ქსელებთან. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. მოგახსენებთ, ანუ რამოდენიმე ეტაპად იყოფა ეს პრობლემები. პირველი პრობლემა არის მცირე და საშუალო მეწარმესთვის ზოგადად კომუნიკაცია ქსელთან, იმიტომ რომ ცოტა რთულად ხდება მათთან დაკავშირება სხვადასხვა პოზიციებზე. მომდევნო ეტაპი არის, რა თქმა უნდა, ის კაბალური პირობები, რომელსაც თავაზობენ მეწარმეებს. პირველ რიგში შეთავაზება ხდება კოლოსალური თანხის გადასახადის, რის შედეგადაც შეუძლია რომ მეწარმეს მოხდეს სარეალიზაციო ქსელში, დახლებზე, ესე რომ ვთქვათ. და რაც არის ძალიან დიდი ტვირთი მცირე და საშუალო მეწარმისათვის, იმიტომ რომ დამწყებ ეტაპზე ვერანაირ გათვლას ვერ გააკეთებს სტარტაპერი, თუ როდის შესაძლებელი იქნება ამ თანხის ამოღება, რამდენად ზოგადად შესაძლებელია რომ მოხდეს ამ ქსელში მისი პროდუქციის რეალიზება და ანუ ვერანაირ გათვლას ვერ აკეთებს და მძიმე ტვირთად აწვევა. შემდეგი პრობლემა არის კიდევ თანხების დაგვიანება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ხშირ შემთხვევაში სტარტაპერი იწყებს ან საკუთარი თანხებით, დანაზოგით, ძირითად შემთხვევაში არის ეს კრედიტით მოპოვებული დაფინანსება, რომელიც აქვს კონკრეტულ თარიღებში გაწერილი გადასახადი და თითოეული თეთრი აქვს ბიუჯეტირებული, ესე რომ ვთქვათ, და მას არ აქვს იმის საშუალება, რომ თუნდაც დაგვიანების შედეგად მოიძიოს სხვა ალტერნატიული ფინანსური წყარო, რითიც მოახდენს ამ ეგრეთ წოდებული ვალების გადაფარვას. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემის წინაშე აღმოჩნდებიან ხოლმე მეწარმეები, ანუ შეგვიძლია ეს ტერმინიც ვიხმაროთ, რომ კოტრდებიან და ზოგადად წვეტენ არსებობას. ექსკლუზივებთან დაკავშირებითაც არის ხოლმე პრობლემა ხშირად, ანუ მეწარმეებთან როდესაც მოხს კომუნიკაცია, არაერთი სიუჟეტი გაგვიკეთებია მათზე და ხშირად ამბობენ, რომ როდესაც შედიან მსხვილ სავაჭრო ქსელებში, ამ მსხვილ სავაჭრო ქსელებს ამა თუ იმ პროდუქციაზე უკვე აქვს ექსკლუზივი სხვა კომპანიისგან და შესაბამისად კომპანიას აღარ აწყობს, რომ ასე ვთქვათ, მცირე მეწარმის პროდუქცია განათავსოს. ეს რამდენად ხშირი პრობლემაა და მეწარმეთა კავშირში გაერთიანებული მეწარმეები რამდენად ხშირად აწყდებიან მსგავს პრობლემას. რა თქმა უნდა, ესეც ერთ-ერთი მასიური პრობლემაა ჩვენს მსხვილ სავაჭრო ქსელებთან და ძირითად შემთხვევაში აქ მტკივნეული ის თემაა, რომ ექსკლუზივი ხშირ შემთხვევაში ხდება იმპორტიორ კომპანიასთან. და შესაბამისად ადგილობრივი მწარმოებელი საერთოდ შეიძლება რომ ვერ მოხდეს სარეალიზაციო დახლზე. ანუ შესაბამისად მისი პროდუქცია შეიძლება აბსოლუტურად დარჩეს ცნობადობის გარეშე და ჩვენ ადგილობრივმა მეწარმეებმა და რიგითმა მოქალაქეებმა თუნდაც საერთოდ ვერ მივიღოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თუ რაღაცა ახალი პროდუქტი მზადდება ქვეყანაში, რომელიც ფიზიკურად არ არის საქართველოში წარმოებული და დახლებზე მხოლოდ დევს იმპორტირებული პროდუქცია.
და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჩემისადმი. როგორც ვიცი, ანუ ჩვენც გავაშუქეთ, ვიყავით მეწარმეთა კავშირი, შეხვდა მსხვილ სუპერმარკეტებს, თუმცა ბევრი მათგანი შეხვედრაზე არ გამოცხადდა გარკვეული მიზეზების გამო. თვითონ შედეგები მინდა გკითხო, ანუ რა შედეგები მოჰყვა ამ შეხვედრას, ამ ინიციატივას და ასე შემდეგ. მოგახსენებთ, პირველ რიგში დიდ მადლობას გადაგიხდით ასევე თქვენი ეთერისთვის სარგებლებ ამ სიუჟეტის გაშუქებისთვის, იმიტომ რომ ეს მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის არ არის ხოლმე ხშირი ფუფუნება სამწუხაროდ და ალბათ სოციალური პასუხისმგებლობის აღება ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებების მიერ, იმიტომ რომ ესეც ერთგვარად შედეგს გამოიღებს. გეტყვით ანუკა, ესე იგი, ჩვენ 7 აგვისტოს მქონდა ეს შეხვედრა, თუ არ ვცდები, რაღაცა ნაწილი რა თქმა უნდა გამოცხადდა, თუმცა ის ყველაზე მსხვილი სავაჭრო ქსელები, ვისთანაც ყველაზე მეტად უჭირს ურთიერთობა, ისინი არ მოვიდნენ და ეს ძალიან სამწუხაროა. თუმცა ვისთანაც ჰქონდა კომუნიკაცია, რიგ შეთანხმებას მივაღწიეთ, ჩვენი შეთავაზება აბსოლუტურად ლოიალურად მიიღეს და მოხარულები შეხვდნენ ამ ყველაფერს და აი სადღაც ოქტომბრის დასაწყისიდან უკვე დავიწყებთ აქტიურ მუშაობას, ანუ ეს იყო ესეთი კონკრეტულად რას გულისხმობს და ანუ რაზე წამოვიდნენ სუპერმარკეტები, თქვა ამ შეთანხმების გათვალისწინებით. გეტყვით, ჩვენი შეთავაზება იყო ესეთი, ძირითადი შეთავაზება, რომ მოხდეს სუპერმარკეტის ქსელებში, ესეც აქვე აღნიშნავ, რომ ალბათ კარგი საშუალება იქნება თქვენი ეთერით, რომ ის ქსელები, ვისთანაც ვერ დავამყარეთ ფიზიკურად კომუნიკაცია, შეიტყობენ და მე მგონი ისეთ არაფერს დავაზობთ, ასევე მათთვისაც იქნებოდა ეს ასარგებლო. ანუ ჩვენ შევთავაზეთ, რომ გამოგვიყო თუნდაც მინიმალური რაოდენობა თაროების, რისი საშუალებაც ექნება, რა თქმა უნდა, ჩვენ რაღაც ახლა ვერ ვიქნებით იმ პოზიციაში, რომ რაღაცა პირობა დაუდოთ ან კვადრატურობა ან ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, რისი საშუალებაც ექნებათ, გამოგვიყო თვითონ სუპერმარკეტში ადგილი, სადაც ჩვენი ბრენდირებით, ჩვენი ლოგოებით მოვაწყობთ ამ თაროს და განვათავსებთ ჩვენივე პროდუქციებს. ასევე რო გავითვალისწინოთ ჩვენ მათი კომერციული მიზნები, რა თქმა უნდა, რო არ დაზარალდეს მათი ბიზნეს ინტერესები, შევთავაზეთ ესეთი რამე, რომ თვითონვე გააკეთონ ჩვენს დავეხმარებით ამაში, რა თქმა უნდა, ბრუნვის მიმოქცევები, ესე რომ ვთქვათ, ანუ რომელი პროდუქცია რა ბრუნვაში იქნება, რა რეალიზაციები იქნება, ანუ იმ შემთხვევაში თუ რომელიმე პროდუქტი არ დააკმაყოფილებთ, მოგცენ რაღაცა სიმბოლური პერიოდი, დაუშვათ 1 თვე, თვენახევარი, 2 თვე, ნუ რაღაცა თვითონ რაც აწყობთ, დავაკვირდეთ ამ პროდუქციებს, რომელიც თქვათ არ იქნება მათთვის დამაკმაყოფილებელი და არ იქნება ბიზნეს ინტერესებისთვის და კომერციული მიზნებისთვის მათთვის ასარგებლო, რა თქმა უნდა, ამოიღონ ის გაყიდვიდან და ჩვენ შევთავაზებთ ალტერნატიულ პროდუქტებს ნებისმიერ ჯერზე, როდესაც ისინი მოითხოვენ. ანუ ამის პრობლემა ქვეყანაში ძალიან კარგია, რომ არ გვაქვს, იმიტომ რომ უამრავი სტარტაპერი არსებობს, უამრავი ასორტიმენტი გაგვაჩნია ქვეყანაში და უამრავი საინტერესო პროდუქცია. რამდენი საინტერესოა ზოგადად აი სტატისტიკურად დაახლოებით, რომ ვთქვათ, რამდენი სუპერმარკეტია თანახმა ამ ინიციატივაზე და რამდენი გამოგყვათ? აი ძალიან სამწუხაროა, ну პირდაპირ შემიძლია დავასახელო, რომ ეს არის 4 მსხვილი სავაჭრო ქსელი, რომელიც ამაზე დათანხმდა. დანარჩენები ფიზიკურად არ მოვიდნენ შეხვედრაზე, საერთოდ არ გამოცხადნენ და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ კომენტარიც არ გააკეთეს. ჩემი აზრით ეს ცოტა უსატკენიც არის ლუკა დამეთანხმება, იმიტომ რომ ხო ელემენტარული პატივისი. იცით რა არის, აი ამ ყველაფერი მიზეზებიდან გამომდინარე არის, რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი მეწარმე უბრალოდ წვეთს არსებობას. აი ამ უპატივცემულო მოპყრობის შედეგად, ანუ ხშირად მეწარმე ვერ გძნობს იმას, რომ ის არის ქვეყნისთვის საინტერესო და მისი პროდუქცია არის რაღაცა დონეზე მნიშვნელოვანი. აი ჩვენ მაგალითად 1 წელიწადია რაც ვარსებობ შარშან ზაფხულში დავაფუძნეთ მეწარმეთა კავშირი და მას შემდეგ უკვე რამოდენიმე ერთეული, აი თითქმის 1 ათეული მეწარმე საერთოდ გამოეთიშა და შეწყვიტა არსებობა. ისეთი პროდუქციით, რომელი პროდუქციაც ფიზიკურად ბაზარზე არ არსებობდა ბრენდირებული სახით. ჩვენთან იცით რა არის ახლა სიღრმეებში ალბათ დრო არ მოგცემს ამის საშუალებას რომ შევიდე, მაგრამ აი ორი სტყვით გეტყვით რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან მდიდარია გენეტიკური სურსათით. ანუ ჩვენ შეიძლება რიგითი მოქალაქეები ამას ვერ ვაცნობიერებდეთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ გვაქვს მასთან შეხება. თუმცა
უამრავი პროდუქტი გვაქვს, რომელიც არ არის ბრენდირებული სახით და მოქალაქისთვის ძალიან რთულია არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ დაუშვათ სადღაც ბაზარში დახლებზე განთავსებულს არენდობა, თუმცა ის პროდუქტი ძალიან უნდა აინტერესებს, უყვარს, შეძენა უნდა, მაგრამ ფიზიკურად საშუალება არ აქვს, რომ სუპერმარკეტის დახლებზე ეტიკეტირებული, ბრენდირებული სახით შეიძინოს. ჩვენ თუ ამ პროდუქტების მიმართულება არ ჩავშალეთ, ესე რომ ვთქვათ, ხელი თუ არ შეუწყეთ, ყველა ერთად უნდა გავაკეთოთ, ეს არ არის მხოლოდ ამ მთავრობაზე ან სუპერმარკეტებზე. ნებისმიერი მოქალაქე თუ მოთხოვნა არ გაჩნდა პროდუქტზე, ის სარეალიზაციო ქსელს ყოველთვის ექნება ის არგუმენტი, რომ არ ჭირდება ეს პროდუქტი, იმიტომ რომ არ არის მოთხოვნა. თუმცა ესე არ არის ხშირ შემთხვევაში. ხო, ზოგადი სიტუაცია გასაგებია და ლუკა, მაინტერესებს ამ პროცესებში რა როლი ეკისრება ქართულ მაღაზიათა ასოციაციას და ასევე საინტერესოა საერთაშორისო გამოცდილება როგორია ამ მიმართულებით. დარწმუნებული ვარ, რომ მსგავს პრობლემებს სხვა ქვეყნებიც ერთდროს მაინც აწყდებოდნენ. კი, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. აქ ჩვენ საუბრობთ ორ პრობლემაზე და ცოტა ზოგადად მივუდგეთ. რა პირველ რიგში ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, რომელსაც ვთქვით ყველა გადასახადებს. ამ გადასახადებით ფინანსდება ისეთი პროგრამები, როგორც არის აწარმოე საქართველოში, არიან ბენეფიციარები, რომლებიც პირდაპირ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან იღებენ გადასახადებს, ანუ გადასახადებს დაფინანსებას. აქედან გამომდინარე, მთავარი პრობლემა ჩვენ მქონდა აწარმოე საქართველოსთან ერთად ღონისძიება და მეწარმეების მთავარი პრობლემა არის ანუ როდესაც ის იღებს თანხას დაფინანსებას პროდუქციის წარმოებისთვის, მას არ აქვს გათვალისწინებული თუ რა ხარჯებთან იქნება მისი პროდუქციის დახლზე აღმოჩენა დაკავშირებული და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს. აქ გამოსავალი არის ორი. საერთაშორისო პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ ჩვენ თუ ვართ ქვეყანაში მომხრები და როგორც ხედავთ უკვე ევროკავშირისგან მივიდა და რეგულაციების შესაბამისი გვაქვს, ევროკავშირის სტანდარტის მიხედვით იქ არის პროცენტული კვოტა, რომელიც სუპერმარკეტში უნდა იყოს განთავსებული გარკვეული პროცენტული რაოდენობის ადგილობრივი პროდუქცია. ეს არის ადგილობრივი პროდუქციის წახალისება და ეს არის პირველ რიგში ხალხის, ესე რომ ვთქვათ, ნდობა, ხალხის მონდომება იმისა, რომ პროდუქციის შექმნა ქვეყანაში განვითარდეს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც ახლა დოლარის კურსზე გვაქვს ჩვენ საუბარი, ნედლეულ ზრეთის პროდუქცია იწარმოება, არის რომ ვარ ქვეყანა, რომელიც დამოკიდებულია იმპორტზე. ჩვენ ვერასდროს ესე დიდ ნაბიჯებს ვერ გადავდგავ და წინ არ წავალ, თუ არ მოხდა ქართული პროდუქციის წინ წამოწევა. მაგალითად მოგიყვანთ, ჩეხეთში ვიყავით ახლა ტრეინინგებზე ჩასულები და მაღაზიაში როდესაც შედიხარ, ჩეხური პროდუქცია დევს წინ და უცხოური პროდუქცია შეიძლება ან ვერ მიაგნო, ან ისეთ ადგილას მიაგნო, საიდანაც უბრალოდ აღება არ მოგინდეს, რაღაცა უნდობლობა გამოიწვიოს. აქაც არის ესეთი სიტუაცია, როდესაც გვაქვს საუბარი ქსელურ მაღაზიებზე და სუპერმარკეტებზე, საერთაშორისო პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ ისინი უფრო ცდილობენ, რომ კამპანია გაუწიონ ადგილობრივ პროდუქციას, ხოლო საცალო მაღაზიები, რომლებიც არის უკვე არა ქსელური და არა ბრენდული, იქ არის იმათ თავისი ნიშა აქვს, იმათ აქვს იმპორტირებული პროდუქცია, რომელიც არ არის ქსელურ მაღაზიებში. ჩვენთან სამწუხაროდ რეალობა პირიქით არის, ანუ საცალო მაღაზიებთან უფრო შესაძლებელი არის მეწარმემ, რომ პირდაპირ ერთ-ერთზე, ესე რომ ვთქვათ, დაალაგოს ეს ურთიერთობა და შეთანხმდნენ იმაზე, რომ მისი პროდუქცია დახლებზე აღმოჩნდეს, მაგრამ ქსელურ მაღაზიასთან, ყველამ ვიცით, რომ ერთჯერადად განთავსებაზე აქ არის გადასახადზე საუბარი, თანხის გადახდაზე, და მცირე მეწარმეებზე გვაქვს ჩვენ საუბარი, შენ როდესაც ხარ მცირე მეწარმე, შენ 60 დღე ვერ დაელოდები თანხის გადახდას, რომ ეს ყველაფერი დაგიბრუნდეს. თან სუპერმარკეტები, რომლებიც 60 დღეში გიხდიან, ძირითადად ხელშეკრულებაში გიდებენ იმას, რომ თუ უწყვეტა გექნება, შენ ამაზე ჯარიმდები, ზოგი გაუაზრებლად მეწარმე ამ ყველაფერზე თანხდება და შემდეგ ამ უბრალოდ 15,000 და 20,000 ლარზე არის აქ ჯარიმა, როდესაც შენ დაფინანსება 30,000 ლარი გაქვს და 20,000 ლარით გაჯარიმებენ, შეუძლებელი არის ახლა რომ შენ ამ სფეროში მოღვაწეობა გააგრძელო და უბრალოდ იხურები კონკრეტული მაგალითები, რომ მოვიყვანოთ მაგალითად 2007-დან 2007 წელს იყო ეს კანონი პროექტი დამტკიცებული 2008 წელს რუმინეთში უკვე ძალაში შევიდა 51% სუპერმარკეტში აუცილებლად უნდა იყოს, უნდა ყოფილიყო 2008 წელს ადგილობრივი პროდუქცია. დღესდღეობით რო შევხედოთ, ეს პროცენტული მაჩვენებელი არის 65-ზე ასული. მაგრამ ეს არ ხდება უკვე იძულებით. აქ არის უკვე ხალხის ტენდენცია და ხალხის მიდრეკილება იმისადმი, რომ კი ბატონო, ადგილობრივი რა თქმა უნდა ჯობია, იმიტომ რომ პირველ რიგში ხარისხით ბევრად უკეთესი არის ნატურალური პროდუქტი არის.
უბრალოდ ის რა ის რომ ამ ყველაფერს უნდა დაწყება, ამ ყველაფერს უნდა რეგულაციები, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ზედმეტი ასეთ ბაზარზე, მაგრამ როდესაც ტენდენცია გვაქვს ისეთი, რომ ჩვენ მოქალაქეები, მე, თქვენ, ნებისმიერი მოქალაქე ვიხდით გადასახადებს და ეს გადასახადების შემდეგ მიდის იმ ადამიანების ჯიბეებში, ესე ვთქვათ, ბიზნესში, ვინც რაღაც უნდა აწარმოოს, შენ თუ მეორე მხრიდან ხელი არ შეუწყო და რეალიზაციაში ამ ადამიანებს არ დაეხმარე, ეს არის წყალში გადაყრილი გადასახადები უბრალოდ, ხო? ამერთხელებით როგორც ვთქვი, საკანონმდებლო ინიციატივითაც გამოდიათ ერთობლივად, რომელსაც რომ მოგვიყვა ჩვენ ახლა პირველ რიგში და შევაჯამოთ. წასულები ჩვენ ტრეინინგებზე ვიყავით წასულები, ეს მოგვაწყვეტეს ევროპულმა მხარემ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა დამეთანხმება გვაქვს, რომ არის ეს ქართული პროდუქცია არ არის დახლებზე. შეიძლება ვთქვათ, რომ ქართული პროდუქცია უფრო ძვირი იქნება, მაგრამ მოდი რა შენ მე არჩევანი მომეცი, რომ მე მაღაზიაში შემოვიდე და ძვირიანი ქართული ვიყიდო თუ იაფიანი იმპორტირებული და აქედან გამომდინარე შემდეგ უკვე მე ავირჩევ ამ ყველაფერს. ევროპული პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ კი სუპერმარკეტები თავიდან, ანუ ამ ყველაფერს წინააღმდეგები არიან, კერძო სექტორი ყოველთვის არის ესე რომ ვთქვათ, ამის წინააღმდეგი, ის დაინტერესებული ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ამაში ხედავენ მოგებას იმპორტირებული პროდუქციით, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მეწარმეები, ადგილობრივი პროდუქცია, ეს ყველაფერი ნელ-ნელა ვითარდება და ეს ადამიანები უბრალოდ ეჩვევიან პრაქტიკას. ჩვენ ბატონ გოგასთან ერთად ვაპირებთ რომ ამ კანონპროექტს აქტიურად უკვე დავიწყოთ ოქტომბრის დასაწყისიდან მუშაობა და ჩემი აზრით თუ გვექნება მხარდაჭერა საპარლამენტო უწყებებისგან ძალიან კარგ რაღაც შედეგებამდე შეგვიძლია მივიდეთ. აქ არ არის საუბარი რომ დავიწყოთ 50%. აქ დავითვალოთ ჯერ მე ჩვენი გამოკლებით რაც არის დაახლოებით 35%-ზე არის საუბარი რაც ახლა განთავსებული არის სუპერმარკეტებში. მოდი ნახევრარზე მაინც ავიდეთ რომ აი ნახევარი ქართული იყოს, ნახევარი იმპორტირებული იყოს და შემდეგ ვერ მოხდება, თუმცა საინტერესოა კანონპროექტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა ანუკა. ამ ბლოკისათვის გიგაც იცქიშვილ საქართველოს მეწარმეთა კავშირის დამფუძნებელს ლუკა ჭელიძის ქართულ მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარის მესმის წოდით საკმაოდ